კავშირის ერთ-ერთ წამყვან ქვეყანაში საქართველოს პრემიერის ვიზიტი იწყება ირაკლი კობახიძე ოლაფ შოლცთან შესახვედრად ემზადება. განსახილველი თემების ჩამონათვალი ფართოა, ბუნებრივი ერთ-ერთი მთავარი საკითხი კანდიდატის სტატუსის მინიჭების შემდეგ ევროკომისიის მიერ საქართველოსთვის მიცემული 9 რეკომენდაცია. რა ნაბიჯებს დგამს ქვეყანა 9 პუნქტიანი დავალების შესასრულებლად, რამაც ევროკავშირთან მოლაპარაკებების დაწყებას უნდა გაუხსნას გზა. ევროინტეგრაციის გარდა განიხილავენ უსაფრთხოების და ეკონომიკურ თემებს. მოახლოებული საპარლამენტო არჩევნების ფონზე დიდი ალბათობით საუბარი შეეხება შიდა პოლიტიკურ საკითხებსაც. ეს გერმანიის კანცლერთან პრემიერის რანგში ირაკლი კობახიძის პირველი შეხვედრა იქნება. ბერლინში მაღალი დონის სხვა შეხვედრებიც იგეგმება. მოამბის გადამღები ჯგუფი უკვე გერმანიის დედაქალაქშია. სალომე ქოქიაშვილი გვეტყვის, რა მოლოდინები ახვალინდელი დღის მიმართ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი უკვე ბერლინშია. გერმანია არის ევროკავშირის წევრი პირველი სახელმწიფო, რომელსაც პრემიერ-მინისტრის რანგში ირაკლი კობახიძე პირველი ოფიციალური ვიზიტით სტუმრობს. თუ არ ჩავთვლით, რა თქმა უნდა, მანამდე ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში, ბრიუსელში გამართულ შეხვედრებს ევროკავშირის სტრუქტურების პირველ პირებთან. შეიძლება ჩავთვალოთ სწორედ საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესის მნიშვნელოვან შემადგენელ ნაწილად ბერლინში ვიზიტი, ვინაიდან უნდა ითქვას, რომ ბოლო დროს გერმანია არის ქვეყანა, რომელიც ძალიან აქტიურად უჭერს მხარს ევროკავშირის გაფართოებას და ამავდროულად ძალიან აქტიურად უჭერს მხარს საქართველოს გაწევრიანებასაც. შესაბამისად, ყველა იმ შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელიც ბერლინში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში გაიმართება, რა თქმა უნდა, იქნება ჩვენი ქვეყნის ევროპული გზა, კანდიდატის სტატუსი და მოლოდინი შემდგომ ეტაპზე გადასვლისა. რა თქმა უნდა, შეხვედრები საკმაოდ დატვირთული იქნება. პრემიერ-მინისტრის განრიგი შედგება შეხვედრები გერმანიის პრეზიდენტთან, ბუნდესტაგის პრეზიდენტთან და ბუნებრივია გერმანიის კანცლერთან. ოლაფ შოლცთან გაიმართება ორმხრივი შეხვედრა და მოგვიანებით ჩვენ, რა თქმა უნდა, დავალოდებით უკვე ერთობლივ განცხადებებსაც. ამ შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემაც უნდა ვივარაუდოთ, რომ იქნება სწორედ ჩვენი ქვეყნის ევროპული გზა, გარდა ამისა ორმხრივი ურთიერთობები, ორმხრივი თანამშრომლობა ქვეყნებს შორის და ამ თანამშრომლობის კიდევ უფრო მეტად გაძლიერება, როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური თვალსაზრისით. ვიზიტისდან გვაქვს ჩვენ მოლოდინები, რომ კიდევ უფრო გაღრმავდება და გაძლიერდება ჩვენი ორმხრივი თანამშრომლობა. გერმანია არის ერთ-ერთი გამორჩეული და ძლიერი მხარდამჭერი ჩვენი ქვეყნის ბევრი მიმართულებით და მათ შორის, როგორც ვთქვი, ევროინტეგრაციის მიმართულებითაც. საქართველოს აქვს ძალიან ცალსახა სამოქმედო გეგმა რეკომენდაციების შესრულების. ამაზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია. საქართველოს პრემიერ-მინისტრის, რა თქმა უნდა, გაუზიარებს გერმანელ კოლეგას იმ სამუშაოს შესახებ, რომელიც გაატარა ჩვენმა ხელისუფლებამ, საქართველოს პარლამენტმა, საკანონმდებლო უფლებები და ყველა ეს საკანონმდებლო პაკეტი, რომელზეც ჩვენ გვქონდა საუბარი. საქართველო მიყვება თანმიმდევრულად იმ სამოქმედო გეგმას, რომელიც შეიქმნა, რომელიც დაიდო. საქართველო, ასე ვთქვათ, ძალიან აქტიურად თანმიმდევრულად ახორციელებს ყველა იმ სავალდებულო რეფორმას, რომელიც ჩვენ გვაქვს ორმხრივ შეთანხმების ფორმატში. ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი იწყება საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბერლინში. უმაღლესი დონის შეხვედრები ჩატარდება და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს უკვე საქართველოს პრემიერ-მინისტრი იმყოფება, როგორც პრემიერ-მინისტრი იმ სახელმწიფოსი, რომელიც არის ევროკავშირის კანდიდატი სახელმწიფო. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ბევრი რეფორმა გავატარეთ და შევასრულოთ ყოველთ რამდენიმე თვის და წლის განმავლობაში, თუმცა ყველანი კარგად ხვდებით, რომ რეფორმები კვლავაც გაგრძელდება და საქართველო აუცილებლად გახდება ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. ქვეყანას შორის არსებული პოლიტიკური და ეკონომიკური მჭიდრო თანამშრომლობა ამ ურთიერთობების კიდევ უფრო მეტად გაღრმავება და საქართველოს ევროპული გზა, რა თქმა უნდა, ესენი იქნება მთავარი თემები გერმანიაში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში გამართულ შეხვედრებზე, მათ შორის, რა თქმა უნდა, შეხვედრაზეც გერმანიის კანცლერთანაც, რომელსაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე ხვალ შუადღისთვის შეხვდება. ეს იქნება მისი პირველი შეხვედრა ოლაფ შოლცთან პრემიერ-მინისტრის რანგში, თუმცა აქვე უნდა ვთქვათ, რომ ისინი უკვე იცნობენ ერთმანეთს დაახლოებით წელიწადნახევრის ხორისტი, როდესაც ირაკლი კობახიძე გერმანიის დედაქალაქ სტუმრობდა პარტიის თავმჯდომარის რანგში. მათ შორის მაშინაც შედგა შეხვედრა და სწორედ მათ შორის მაშინ გამოიყენა ოლაფ შოლცმა ცნობილი ფრაზა, რომლითაც მან ევროპის და ევროკავშირის საზღვრები ლისაბონიდან თბილისამდე მოხაზა.